ვაჟა ფშაველას პუბლიცისტური წერილი „კოსმოპოლიტიზმი და პატრიოტიზმი“. კითხულობს თორნიკე კივილაძე. „სამოყვარულო გახმოვანება“. „კოსმოპოლიტიზმი და პატრიოტიზმი“. ზოგს ჰგონია, რომ ნამდვილი პატრიოტიზმი ეწინააღმდეგება კოსმოპოლიტიზმს, მაგრამ ეს შეცდომაა. ყოველი ნამდვილი პატრიოტი კოსმოპოლიტია ისე, როგორც ყოველი გონიერი კოსმოპოლიტი და არაჩვენებური პატრიოტია. როგორ? ასე, რომელი ადამიანის თავის ერს ემსახურება კეთილგონიერად და ცდილობს თავის სამშობლო აღამაღლოს გონებრივ, ქონებრივ და ზნეობრივ, ამით ის უმზადებს მთელს კაცობრიობას საუკეთესო წევრებს, საუკეთესო მეგობარს, ხელს უწყობს მთელი კაცობრიობის განვითარებას, კეთილდღეობას. თუ მთელი ერის განვითარებისათვის საჭიროა კერძო ადამიანთა აღზრდა, აგრეთვე ცალკე ერების აღზრდაა საჭირო, რათა კაცობრიობა წარმოადგენდეს განვითარებულ ჯგუფსა. თუ კერძო ადამიანისთვის არის სასარგებლო აღზრდა ნაციონალური, ინდივიდუალური, აგრეთვე ყოველის ერისათვისაა სასარგებლო ასეთივე აღზრდა, რათა ყოველმა ერმა მომეტებული ძალა, ენერგია, თავისებურობა გამოიჩინოს და საკუთარი თანხა შეიტანოს კაცობრიობის სალაროში. ყოველი მამულიშვილი თავის სამშობლოს უნდა ემსახუროს მთელის თავის ზალხონით, თანამოძმეთა სარგებლობაზე უნდა ფიქრობდეს და რამდენადაც გონივრული იქნება მისი შრომა, რამდენადაც სასარგებლო გამოდგება მშობელი ქვეყნისათვის მისი ღვაწლი, იმდენადვე სასარგებლო იქნება მთელი კაცობრიობისათვის. ედისონი ამერიკელია, ამერიკაშივე მუშაობს, მაგრამ მისი შრომის ნაყოფს მთელი კაცობრიობა გემულობს. შექსპირი ინგლისელია, ინგლისში მუშაობდა და ცხოვრობდა, მაგრამ მისი ნაწერებით მთელი კაცობრიობა სტკბება დღესაც. ეგრეთვე სერვანტესი, გიოტე და სხვა გენიოსები თავის სამშობლოში თავის თანამოძმეთათვის იღწოდნენ, მაგრამ დღეს ისინი მთელს კაცობრიობას მიაჩნია თავის ღვიძლ შვილებად. ყველა გენიოსები ნაციონალურმა ნიადაგმა აღზარდა, აღმოაცენა და განადიდა იქამდის, რომ სხვა ერებმაც კი მიიღეს ისინი საკუთარ შვილებად. მაშასადამე გენიოსებმა თავის სამშობლოს გარეშეც პოვეს სამშობლო, მთელი ქვეყანა, მთელი კაცობრიობა. მაგრამ მიუხედავად ამისა, გენიოსთ ნაწარმოებნიც უფრო სარგები და შესაფერებელია ეროვნულ ნიადაგზე. ჰამლეტით, მეფე ლირით, ვერცერთი ქვეყნის შვილი ვერ დასტკბება ისე ნამეტნავად თარგმანით, როგორც თვით ინგლისელი, რომელიც ინგლისურს ენაზე კითხულობს ამ ნაწარმოებთ. შორს ადმევდივართ, ნუ თუ სხვა ქვეყნის შვილი ისე დასტკბება ვეფხისტყაოსნი და ისე გაიგებს მას, რაც უნდა კარგი თარგმანი წაიკითხოს, ან თუმცა კარგად იცოდეს ქართული ენა, როგორც თვით ქართველი. არასდროს. გენიოს, როგორც პიროვნებას, ინდივიდს, აქვს საკუთარი სამშობლო, საყვარელი, სათაყვანებელი, ხოლო მის ნაწარმოებს არავინაიდან იგი მთელი თავიდან ხოლო მის ნაწარმოებს არა, ვინაიდან იგი მთელი კაცობრიობის კუთვნილებაა, როგორც მეცნიერება. მეცნიერება და გენიოსები გვიხსნიან გზას კოსმოპოლიტიზმისკენ, მაგრამ მხოლოდ პატრიოტიზმის, ნაციონალიზმის მეოხებით. განავითარეთ ყოველი ერი იქამდის, რომ კარგად ესმოდეს თავისი ეკონომიური, პოლიტიკური მდგომარეობა, თავის სოციალური ყოფის ავკარგი. მოსპეთ დღევანდელი ეკონომიური უკუღმართობა და უეჭველია მაშინ მოისპობა ერთისაგან მეორის ჩასანთქმელად მისწრაფება, ერთმანეთის რბევა, ომები, რომელიც დღეს გამეფებულია დედამიწის ზურგზე. პატრიოტიზმი, როგორც სიცოცხლე და სიცოცხლესთან გრძნობა, თითქო დაბადებასთან ერთად ყვება ადამიანს და შეიცავს ისეთ ნაწილებს, რომელთაც ვერცერთი ჭკუათ მყოფელი ადამიანი ვერ უარყოფს, როგორც მაგალითად არის დედა ენა, ისტორიული წარსული, სახელოვანი მოღვაწენი და ეროვნული ტერიტორია, წერლობა და სხვა. იმავ წამიდანვე, როცა ბავშვი ქვეყანას იხილავს მას. გარდა ჰაერისა, სადგომსაწოლისა, თავიდან არ ვარგოდა. იმავ წამიდანვე, როცა ბავშვი ქვეყანას იხილავს. მას, გარდა ჰაერისა, სადგომსაწოლისა, ესაჭიროება აღმზრდელი, რძე საზრდოთ, მამა მოსასვენებლად. შემეშალა.
მას გარდა ჰაერისა სადგომ საწოლისა ესაჭიროება აღმზრდელი, რძე საზრდოთ, ნანა მოსასვენებლად. ყველა ეს ხდება ოჯახში, დედის ხემძღვანელობით და სწორედ აქ არის დასაბამი პატრიოტიზმისა. ყმაწვილი იმთავიდანვე მჭიდრო კავშირს იმათან ჰგრძნობდა, ვინც იმას ესაუბრება, ვინც გარშემო ახვევია, ვისგანაც პირველ შთაბეჭდილებას ღებულობს. ამიტომ უყვარს ის ენა, რომელიც იმას სიყრმის დროს ესმოდა და ის ადამიანები მიაჩნია თავისიანებად, რომელნიც ამ ენაზე ლაპარაკობენ თუ მღერიან, თავის სოფლელთა სრულიად უმნიშვნელო სხვებისგან განმასხვავებელი საუბრის კილოც კი შვენიერებად მიაჩნია. თავისი სოფლელი, თუნდაც უკანასკნელი ადამიანი უცხო ადგილას, უცხო მხარეს რომ შეხვდეს, დიდ სიამუნებას აგზნობინებს, ვიდრე გაფართოვდება ბავშვის მხედველობა და გაიზრდება მისი პატრიოტიზმი. მას მხოლოდ განსაკუთრებით ის სოფელი, ან დაბა უყვარს, სადაც დაბადებულა და ბავშვობა გაუტარებია. ვერ წარმომიდგენია ადამიანის სრულის ჭკუისა საღის გრძნობის პატრონი, რომ ერთი რომელიმე ერი სხვებზე მეტად არ უყვარდეს, ან ერთი რომელიმე კუთხე. რატომ? იმიტომ, ერთი და თავიდან. რატომ? იმიტომ, ერთი და იგივე ადამიანი ათას ადგილს ხომ არ იბადება, არამედ ერთს ადგილას უნდა დაიბადოს, ერთს ოჯახში, ერთი დედა უნდა ჰყავდეს. თუ ვინმე იტყვის ამას, ყველა ერები ერთნაირად მიყვარსოს, ტყუის, თვალთმაქცობს, ან ჭკუანაკლებია, ან რომელიმე პარტიის პროგრამით არის ხელფეხშებოჭილი, სამოწყალეო სახლში აღზრდილი ბუშიც კი, რომელსაც შეიძლება ათასი ლალა გამოუშვეს და გარშემო ათასი ენა ისმოდეს, ბოლოს ერთს რომელსამე ენას იწამებს და ერთს ქვეყანას მიიჩნევს თავის სამშობლოდ. პატრიოტიზმი უფრო გრძნობის საქმეა, ვიდრე ჭკუაგონებისა. თუმცა კეთილგონიერება მუდამ ყოფილა და არის მისი სათაყვანებელი და პატივის მცემელი. კოსმოპოლიტიზმი მხოლოდ ჭკუის ნაყოფია, ადამიანის კეთილგონიერებისა. მას ადამიანის გულთან საქმე არა აქვს. იგი სახსარია იმ უბედურობის ასაცილებლად, რომელიც დღემდის მთელს კაცობრიობას თავს დასტრიალებს. ამიტომ კოსმოპოლიტიზმი ასე უნდა გვესმოდეს. გიყვარდეს შენი ერი, შენი ქვეყანა. იღვაწე მის საკეთილ დღეოდ, ნუ გძულს სხვა ერები და ნუ გშურს იმათვის ბედნიერება, ნუ შეუშლი იმათ მისწრაფებას ხელს და ეცადე, რომ შენი სამშობლო არავინ დაჩაგროს და გაუთანასწორდეს მოწინავე ერებს, ვინც უარყოფს თავის ეროვნებას. თავის ქვეყანას იმ ფიქრით ვითომ კოსმოპოლიტი ვარო, ის არის მახინჯი გრძნობის პატრონი. იგი თავისავე შეუმჩნევლა დიდი მტერია კაცობრიობისა, რომელსაც ვითომ ერთგულებას და სიყვარულს უცხადებს. ღმერთმა დაგვიფაროს ისე გავიგოთ კოსმოპოლიტიზმი, ვითომ ყველამ თავის ეროვნებაზე ხელი აიღოსო. მაშინ მთელმა კაცობრიობამ უნდა უარყოს თავისი თავი. ყველა ერი თავისუფლებას ეძებს, რათა თავად იყოს თავისთავის პატრონი. თვითონ მოუაროს თავს. თავის საკუთარი ზალღონით განვითარდეს. ცალ-ცალკე ეროვნებათა განვითარება აუცილებელი პირობაა თელის კაცობრიობის განვითარებისა. 1905 წელი. გახმოვანებულია თორნიკე კივილაძის მიერ. ბლოგი ჰორიზონტი.